მეტია დასლაშო, აკლებ სტაციონარს. როდესაც ერთი თვე არ არის დასული, მე ფსოდი დოლები. კარგი, ხა, ეგ მაცადე, მაცადე, ფსოდი, მე კითხავარ, ჩემი და შენ პასუხი გაეცი შემდეგ. ფუტვეტი ერთი თვე არ არის დასული, ერთი თვე არ არის დასული, 15000 ლარი მოაკლდა სტაციონარს. რატომ მოაკლდა, როდესაც ბიუჯეტი ახლა მივიღეთ ამ წუთას? გეტყვი, ერთი წუთი დამარცხულებია, კითხვა კაცო. 15000 ლარი მოაკლდა, ერთი თვე არ არის დამთავრებული. აი ახლა მივიდეთ დეკემბრის ბოლოს. როდესაც ვაკეთებთ ისევ ცვლილებას, ხელახალ ცვლილებას, სტაციონარს კიდევ იყო საუბარი, რომ პირიქით უნდა მოემატოს არ ყოფნის თანხა, ვამატებთ, ვაკლებთ ამ თანხას და უბრალოდ იმას მერიის ხარჯს, ახლა მერიის ხარჯს უნდა გაიზარდოს, არ ვიცით რა შეიძლება მერიის ხარჯი. 15000 აკეთებს სტაციონარს და ვაკლებთ და ვამატებთ იმას, არ მოვლენთ, თქვენ ჯახაშენებულებო, უნდა დაგვია, მაგრამ მერიის ხარჯი და არ მოგეკიდა, ამიგი, დავიგი, პასუხი, რა პასუხი არ აქვს, პასუხი და არა და რა გარანტია მაგ რაიცში რამად რა პასუხი შენ შენი სფეროდან გაქვს თორე მერიის ხარჯი რა გარანტია მეუნები და მე მალაპარაკ ერთი წამი ჯერ ერთი ნუ უბრალოდ ორ სხვადასხვა თემას რატომ წელს შარშან დეკემბერში მივიღეთ ხო ეს უკვე ჩვენ საკნებულ მივიღეთ შარშან დეკემბერში ეს ცვლილებები პირველივე ხდომაზე იქნებოდა იმიტომ რომ რა ხუთშვილიანი ხუთი და მეჩვილიანი დახმარებები ისე შარშან დელოგრა მე შეგულა გეკითხები თანხა ესე გქონდა შე სარგია რომ ხუთი და მეჩვილიანი დაუმატე თანხა ის 15 აგია რომ დაუმატე მეჩვილიანი თანხა დაუბრუნდება უცხო კარგია რომ დაუმატე მეჩვილიანი თანხა გეკეურები მაგრამ შე გქონდა ესეები თანხის შე ეკონომიები მასე კონდა საუბარი მე თუ ეკონომიები გქონდა შე ოჯახა შეიძლება კიდე დაგემატებია შეგონდა თანხა რა უკლებდი თუ გეკრე კიდე დაგემატებია არა ყველ რაც ისე ანუ შეიძლება 15000 და ის გამოწვევი რაც იყო შარშან იმ ტემპით ვეყო თუ იქნება საჩვენო კიდე დაემატება არ მოხდა არასოდეს არ აღდგა სტაციონალური პროგრამის პროგრამას თანხა და შენ საიდან ამბობ გეოგრაფიულისა და გაკეთებული საიდან არა ეყოფა ფიზიოლოგიური ბაგი აიგ არამინ არის მეტორა რამდენი საჩვენო შეება რაც საჩვენო იქნება აუცილებლად დაემატება ის მე ესე იგი ამბობ თუ შენ აპრავებ მერიასი დამატებულ თანხას რომელიც არ არის გამიმართულებელი და თანხა დამატებულია მერიას ნუა იმას მერიის ხარს ნუა და მე გეთმა რა როგორ არ მომივა ბაბა რა უნდა მივა ხო არ მეჩით ხარ ჯახე მომადე რა შეიძლება თან ხარ იცით მე რა სწორად ვაკავშირებ ეხლა როგორ არ არის ის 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 ის